თევზის მომზადებისთვის საჭირო გასქური, ალბათ ასანთი თანთეს, ხო? იმედია. აი, ზუსტად აი ესეთი კარგი სამაგიდო ტენისის მოწოდებით, ჩაწოდებით დინო მომილოცეს სიტყვა და კი ბატონო, დღეს არის ასანთის, ასე ვთქვათ, დაბადების დღე. Am dres, ასე ვთქვათ, მივიღეთ ასანთი, როგორცაც ხედავთ დღეს ვიზუალურად, მაგრამ არა ქიმიური შემადგენლობით, იმიტომ რომ მოგიხსენებათ ასანთი, როდესაც 1805 წელს ფრანგმა სორიამ გამოიგონა, ის ცოტა მავნე ნივთიერებებისგან შედგებოდა და შესაბამისად ძალიან ბევრ ადამიანს წამლავდა თქვენი შორის აი გოგირდის სუნი დღემდე არ მსიამოვნებს. აი გოგირდი დღეს შემორჩა ასანთს, მაგრამ ის ნარევი რაც არის, რომელიც უნდა დახახუნების შედეგად გააჩინოს ცეცხლი, ამ ასე ვთქვათ, მაშინ თეთრი ფოსფორი შედიოდა შემადგენლობაში სხვათა შორის და თურმე წამლავდა და ძალიან ცუდ შედეგებამდე, მოკლედ ხალხს ზულდა თურმე ასანთი იმ პერიოდში. იძულებულები იყვნენ რომ ისევ ქვების გაჭახუნებით. ერთი საინტერესო ფაქტია, რომ წარმოიდგინეთ, სანთებელა ასანთზე 3 წლის ადრე გამოიგონეს, მაგრამ ასანთი კი თურმე, მაგრამ აღმოჩნდა რომ ასანთი უფრო სიცოცხლის უნარიანი აღმოჩნდა და შედარებით იაფი და ამიტომაც ადამიანებმა უფრო აიტაცეს. Ну, 1826 წელს იყო კიდე ერთი ტომპსონი, ბრიტანელი ქიმიკოსი, აფთიაქარი, რომელმაც აბსოლუტურად შემთხვევით, ნივთიერების შერევის და რაღაც ცდების შედეგად აღმოაჩინა ნივთიერება, რომელიც გახახუნების შედეგად შეიძლება და აალებულიყო, ეს იყო ნაზავი სხვადასხვა ქიმიური ნივთიერების ასევე და მიიღო ასე ვთქვათ ეფექტი, მაგრამ ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე იყო, მომწავლელი იყო შედეგი. Და მე-20 საუკუნის შუა რიცხვებამდე, ანუ შუა თარიღებამდე საბოლოოდ შვედური ასანთი დაერქვა ამას და რეკლამაც კი ასეთი ჰქონდა, თორმე უსაფრთხო ასანთი ერქვა, აი ზუსტად ის არის დღეს, რომელსაც ჩვენ ვიღენებთ. Და ასანთთან დაკავშირებული ძალიან საინტერესო ცნობებია, მაგალითად თურმე ეს ნივთიერება, როდესაც ჩვენ წავუკიდებთ ცელს, ხო? ხეზე არ გადადის, შეიძლება ჩაიწვას და უბრალოდ დამთავრდეს ჩვენი ასანთი. ჭირდება პარაფინი. თურმე ასანთის ღერს აწობენ პარაფინში იმისთვის, რომ ცეცხლმა, რომელიც ჩნდება წაკიდებისას, ნელ-ნელა გადმოინაცვლოს ხეზე. Და ხე არის ვერხვი. Აუცილებლად რატომღაც ვერხვი და ამაზე სულ ის ანალოგია გამახსენდა, როდესაც ამას ვეცნობოდი, რომ ვერხვის ხეს იყენებდნენ ვამპირებთან ბრძოლის საწინააღმდეგოდ, როდესაც ვამპირი უნდა გაგეგვირა მაინც და მაინც ამხის სოლით. Და დავაკავშირე ასანთი, ხე, ცეცხლი, ნიორი და მოკლედ აი ესე მოვედი ამ მომენტამდე, ვერ დავალაგე ეს ინფორმაცია ერთად, მაგრამ ერთი ძალიან საინტერესოა ასანთის ასე ვთქვათ გამოყენების კიდე ერთ-ერთი ფაქტორი, რომელთაც ასანთი ალბათ უფრო ცნობილია დღევანდელი ადამიანებისთვის, ვიდრე თავისი პირდაპირი ფუნქციონირების გარდა, იმიტომ რომ ახლა ასანთს მართლა იშვიათად იყენებენ ხოლმე ადამიანები. Და არა ტრადიციულ სახლის პირობებში ალბათ უფრო ხშირად. ხო, მაგრამ მაინც იშვიათ, ალბათ უფრო მომგანილია. თუ გავითვალისწინებთ ტექნოლოგიურ პროგრესს, ახლა გასქურებიც კი თავისით ინთება და ეს ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, ამითი ეკოლოგიური საკითხების გააზრება და პასუხისმგებლობით მიდგომა ალბათ აქეთ უნდა წავიდეთ. Ну, რა თქმა უნდა, სიმარტივეც, იმიტომ რომ რამდენი ხე შეიძლება იჭრებოდეს წლის განმავლობაში იმისთვის, რომ ასანთი დამზადდეს, ძალიან ბევრი. Თუმცა არის მიდგომაც, რომელიც აი ამ შედარებით ზიანს გარემოსთვის ხელოვნებად აქცევს და მეორე სარგებელსაც მოიტანს, მაგალითად ალექსანდრე აბუსელიძემ ეს ამ ხერხს მიაგნო, როგორ მოიტანა ესთეტიური სიამოვნება, თუნდაც შემეცნებითი ადამიანებისთვის და ჩვენ ახლა სტუმარი უნდა წარვედგინოთ, რომელმაც ასანთის ღერებით შექმნა სანახაობები. გამარჯობა. მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს და პირველ რიგში გილოცავთ ხარების ბრწყინვალედ დღესასწაულს. Მადლობა. Მე ვარ ალექსანდრე აბუსელიძე, 19 წლის, სწავლობ სამართლმცოდნეობაზე მეორე კურსზე და მაქვს სამი პროფესიონალური ჰობი. Ეს არის პირველი ასანთის ღერებისგან არქიტექტურა, მეტეოროლოგია და კულინარია. Ამ ხრივაც დამთავრებული მაქვს საერთაშორისო კოლეჯი Golden Sea. გაგიკვირდებათ და მიუხედავად იმისა, რომ 10000-ობით ასანთის ღერს ვიყენებ კონსტრუქციების ასაწყობად, სულაც არ ვიცოდი, რომ დღეს ასანთი გამოიგონეს 2-ე საუკუნის წინ. ეს გავიგე 2 დღის წინ, როდესაც თქვენ დამპატიჟეთ დღევანდელ. Да, რა შეცვალა ამ ცოდნამ თქვენთვის? იყენებდნენ, იცოდით მანამდე თუ ჯერ ხელოვნებით? ეს ვიცოდი ნამდვილად. ხო. აი თქვენ ახლა ხედავთ ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ კონსტრუქციას, ეს არის საკრუიზო ლაინერი, 100000 ასანთის ღერი არის გამოყენებული აღნიშნული კონსტრუქციის ასაგებად. ეს არის ვიზაირის თვითმფრინავი, ერთ-ერთი ყველაზე რთული კონსტრუქცია, აქაც 21000 ასანთის ღერი, ელექტრონული წისქვილი, ბიგ ბენი,
Da, muklet, da, chloe, bitai, sami cu radam, ciudaru, am mai zgoai, eski, chloe, am ușal, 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 Helovnebas. Ra principit am zădept am construcție, șeguțele construcție pe uță tot principi și ho. Șețebe bis metodit. Raime sua pixății și să ți le blăbătoar să popsic ne vin me da interes, este sadus, tau i gair tos mainți. Vigenep, cel siligons, da, holdam hold, pot o sura sa luna, hasmet in asta arcni, gzadagza, vageb, hahnișnul, construcție, da, și se va misat, urebele, hedaus, și gniterogoraris, ați mobili, se ducat construcția. Tu ai nici procesul, ca o drăzgat, leut. Am drus mi-e visuenep, scotesc cu sahis activ pe pisgan, am drus la ablisgan, imitoro, sa cum au dat virtuli perioadii, student, obama, mogă să ne bat, a sebe, ca Batumi se meris mucheveli ca tot ahalgazul sa, it hefsi de șase va miset am hrivat zalien pe react, ibo baguacu se meria și ahalgaze bismi martule bitam, itom, sorry, dam drus me visuene. Pa ies gemi, romesc pe nahal hedeut, cantau se bulie, ca la sacro izolaineri, cantau se bulie, ca la batumi se meria și amedabze. Ramdeni hani știri de pe sașua, o dai, mă gândesc, gemi s-a scovas. Gemi s-a scovas. Hame s-a tenept tu, arăt să șeg obit hom în proces. Ara, hame s-a arvat tenept, ca mori scolia, e gimit, romere, vehat s-a stabli, vehat s-a fizicul de alarme, knebe, da, sami tu dam ce da, nu știu, gemi s-a scovat, sac maut strapa de avat, bami, da, kitrat, imit, ro, hșirat, nu știu, proces, ce de ba, ertice, elian, ori, elitski. E tu când am băut ditro, anu, sam tu și avat, bă, da, nahazi, să țarui pe nepoda, anu, sam gazomile bianii, piguri, sac oba, nahazi, zgareșe, randena, drtulia, Diah. Da, și să vă amintesc că a dat am bravlot, că am mutis, da, hlobi, tasie, tasie, asta e scări. Te am bragit de bătes. Sakma od zvířecího mobneba kajční jak konstrukcí s masштаb, s magalitát gemi, dajeda chutasi, jak usasilaris parklepší, mi toro, že se vám myslí sahebavi, lagi, a je spěradik manatobeli konstrukcí, romelic damont, aže buli, a chelovnuri, chébi, dekorací, romelic mám konstrukcí, a zjaris damont, aže buli, ale pers, tak mohla by mojit chostan. Spojila standardurizom z geria tu, a spojila standardurizom z geria tu, a standardurizom z geria tu, a standardurizom Lizoma da ahlobit 4 cm ia titove. Როგორ ახერხებთ მობილიზებას ამ თანხების ასევე 5-6 სილარი საკმაოდ დიდი თანხა ამისთვის? Ну, რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, ოჯახი ყველანაირად ხელს მიწყობს აღნიშნულ პროცესში და მეც ახლა თუ როდესაც მუშაობ, შესაბამისად, ჩემ ხარჯებსაც ვიყენებ. Ანუ ბავშვობაში თქვენ არ გეუბნებოდნენ, ხო, ასან ცხელი არ მოკიდო? Არა, არა, ბავშვობაში არ მეუბნებოდნენ, მაშინ ვიყავით 16 წლის ვიყავი, როდესაც დავიწყე ასანთან მუშაობა. რეალიზებაზე თუ გიფიქრიათ ასევე და თუ არის კი, კი, აი მოთხოვნა დაინტერესება. დაინტერესება არის ვიზაირის თვითმფრინავთან დაკავშირებით, ქონდა თავად კომპანია შემოთავაზება, მაგრამ მე თავის დროზე ეს თვითმფრინავი ვაჩუქე მეგობარს და შესაბამისად უხერხულია ხო ეხლა რომ ნაჩუქარი გავყიდო და ასე შემდგომ. რაც შეეხება გემს, გემი უკვე განთავსებულია საერთაშორისო გალერეაზე, გასაყიდად საათში არტკომ ქვია, აღნიშნულ საიტს და იქ არის გამოდებული, აი დაახლოებით 3 კვირის წინ დავდე გასაყიდად. Და ველოდები რომ რამოდენიმე
შეიძლება თვე შენ კვირაში ზუსტად ეს პროცესი მოითხოვს როს და შემდგომ უკვე ეს სოციალურ ქსელს თუ იყენებთ, იმიტომ რომ მსგავსი ვიდეოები, სადაც აი ხელით მუშაობენ ადამიანები და საკმაოდ სწრაფად აწყობენ რაღაცებს. 5 minute crafts არსებობს ესეთი პორტალი, სადაც იდება. არის ძალიან პოპულარული. თქვენ თუ გიცდით მაგალითად და რა გამოხმაურება აქვს? ვიდეოები სიმართლე თქვა არ დამითია, მხოლოდ ფოტოები დავდე სოციალურ ქსელში, რაც შეეხება ფიგურის აწყობას, აი ერთი ფიგურის აწყობას, მაგალითად ერთი კვადრატის აწყობას მჭირდება 5 წუთი. Ისეთი სისწრაფით მუშაობ უკვე. ადრე მჭირდებოდა შეიძლება 10 წუთი, 15 წუთი. ახლა უკვე 5 წუთში ვაგებ ფიგურებს. თქვენს მეორე ჰობიზე რო ვილაპარაკოთ სამზარეულოზე, ანუ საიდან დაიწყებდი მაგალითად კითხვას? თქვენ ასანს თუ იყენებთ ხოლოდ გემებისთვის და თვითფრინავებისთვის, გამოდის რომ კულინარიაში ალბათ უფრო სალათებზე ხართ და სპეციალიზირებული. კი, დიახ. სალათს წეცქი არ. ხო, არ ჭირდება, კარა, ზოგს ჭირდება. ზოგს ჭირდება. ეს დავასრული, ანუ ერთი წლის წინ დავასრული კოლეჯი, მიმუშავია კიდე საფულში, ერთ-ერთ ცნობილ რესტორანში. ცივი ციხის მთავარი მზარეული ვიყავი და ცივის ყო. ხო, ცხელის არა. და იპარავთ ხოლმე ასანთებს. როგორ? შეიძლება რომ მოიპაროთ. არა, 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 როგორი კადრი. არა, არა, მაღაზიაში ვყიდულობ სულ, ძალიან დიდი მარაგი ჭირდება მაღაზიას და ყოველთვის ვყიდულობს დიდ მარაგს, იმიტომ რომ ქალაქში იწურება, ანუ ერთი ორი კვირა ველოდე რომ შეესყიდა 100 სანთი, იმიტომ რომ დამთავრდა. ისე ადრე მახსოვს, იყო, როდესაც ხურდა არ ქონდა გამყიდველს, 100 სანთის კოლობს გაძლევდა ხურდის მაგარად და ზოგი ადამიანი ბრაზდებოდა. თქვენ ის ადამიანი ხართ, რომელიც არ გაბრაზდებოდა ხურდის ასეთი ფორმის მოწოდებაში. ხო, დავაბრუნოთ ეს წესი, ვთხოვოთ ახლა ჩვენ მაღაზიის კონსულტანტებს, რომ დაგვებრუნოთ ხურდის ნაცვლად ასანთის გაცემის. და მიიღებ ძალიან კარგი ხელოვნების. ჩვენ რითი დაგეხმაროთ? ნუ წამოგვეყო ახლა ერთი კოლუფი ასანთი, ერთი შეკრა ასანთი მაინც, ხო? არა, არა, ანუ არ ვიცით. არ გვიფიქრია რომ ასეთი ძვირი გიჯდებოდეთ. მადლობა რომ ამ სიამოვნებას გვანიჭებთ. ესე ცდუნება ხომ არ გაქვთ ხოლმე? აი შეიძლება გააქვთ რაღაც პერფექციონისტული მიდგომა, რომ თუ არ გამოგივიდეთ, კიდაც რომ აი აალდეს და წავებში. არა, გამორიცხული. არასდროს არ მქონია ეგეთი შეგრძნება. თუ რაღაც შეცდომას ვუშვე, პირიქით ვცდილობ რომ გამოვასწორო უმოკლეს დროში. როგორ რა ხერხით? დავშლი ფიგურას თავიდან ავაწყობ, რომ გამოვიდეს ზუსტი. არის ხოლმე გადახრა მაგალითად სანტიმეტრობაშიც კი, აი 2 მმ-ის რო იყოს დახრა, გადაცდომა უკვე არის შესასწორებელი კონსტრუქცია, იმიტომ რომ ეს სამწლიანი პრაქტიკის მერე ხო არ ფიქრობთ, რომ ნებისყოფის კარგი სავარჯიშოა, თუ კი ნებისყოფა გაკლია? იმიტომ რომ ამას ჩაუჯდე, შეცდომები ასწორო, თავიდან გააკეთო, ამას ხო ასე ადვილად ვერ გააკეთებ ერთი ხელის მოსვლით. კი, ნამდვილად გეთანხმებით. ბევრი მეუბნება რომ რა ნებისყოფა აქვს ამ ადამიანს, ნეტა მისი ნერვების ნახევარი მაინც მომწევა. მანამდე იყო ასე თქვენ შემთხვევაში თუ ასანთმა? არა, იყო, ყოველთვის იყო. კი, ყოველთვის იყო. საკმაოდ ასე თქვა მომთმენი და ნებისყოფის მქონე ადამიანი. გააგრძელებთ მომავალში? ნამდვილად, აი ახლა მუშაობ. არსებობს აი თქვა გამოფენებზე წასვლის ან გამოფენა უკვე მქონდა ნობელების მუზეუმში? კი, გამოფენა უკვე მქონდა ნობელების მუზეუმში ზაფხულში, კიდევ ერთი იქნება, როდესაც დავასრულებ ახალ კონსტრუქციას, იქნება ყველაზე მასშტაბური კონსტრუქცია და ამას ჯერჯერობით სიურპრიზად ვტოვებ, გამოყენებული იქნება ამჯერად 500,000 ასანთის ღერი. აი რომელიმე შენობა ხომ არა ფონზე რაც არის? არა, არა, არც ერთი. ეს იქნება კოსმოსური ხომალდი ილონ მასკის, რომელიც უკვე 50% დასრულებულია, სიმაღლეში უკვე არის 3 მეტრი. დიახ, სიმაღლეში არის უკვე 3 მეტრი. ეხლა მიმდინარეობს დანადგარების და შესაბამისი ლაბორატორიული კონსტრუქციის აგება. თორე კოსმოსური ხომალდი დასრულებულია, უბრალოდ ჯერ თქმა უნდა მე ამას არ დავდე და როცა დავასრულებ მაშინ დაგვპირდით რომ დიდი შესვენება იქნება პირველი ვინც მომზადებს სიუჟეტს ამაზე. კი ბატონო. გაძლევთ ამის პირობას. და ერთად გავფრინდეთ ამ ჩავსხდეთ ყველანი. შეიძლება ვაკეთებ, ვაწყობ გენერატორს, ასაკვამლის გენერატორს ავაწყობ და ექნება 3D ეფექტი, რომ თითქოს აი აფრენის პროცესში კვამლი გამოდის. დირიჟაბლის ეფექტი, ხო, როგორც არის. ძალიან დიდი მადლობა ალექსანდრე. ალექსანდრე, შეგვიძლია რომ დაკვეთაც მოგცეთ, ანუ თუ გეკნებათ თავისუფალი დრო, მაგალითად შეგძეთ ჩემი და პაატას გამოსახულებაც აწყოთ ასანთებით და მე საკეთოში ოსმანავტოდესთან ახლავი ხდები, თუნდაც პატარა რაღაც.
გამოსახულების აწყობა ასანთის ღერებისგან საკმაოდ რთულია სახის გამოსახვა, თუმცა საღებავით დახატვა შესაძლებელია, რატომაც არა. Და რა თქმა უნდა, აღნიშნულ ჰობის მე გავაგრძელებ და კიდევ უფრო დავხვეწავ ჩემს ტექნოლოგიას. Ძალიან დიდი მადლობა ალექსანდრე და დარწმუნებული ვარ, შემდეგ სტუმრობაზეც დაგთანხმდებით, იმიტომ რომ ძალიან გვაინტერესებს ის ხომალდი როგორი იქნება და თქვენი პერსპექტივები თუნდაც სამზარეულოს. Იხილავს საზოგადოება ნამდვილად ძალიან მალე. Ალექსანდრე, მადლობა. Გემჩნდებით, არ წახვიდეთ ჯერ.